გიორგი ვარძელაშვილი ავღანეთიდან სამშობლოში დაბრუნდა, დაუბრუნდა მონატრებულ ოჯახს. ემოციები კამერებთან ვერ დამალეს. Უმცროსი სერჟანტი ამბობს, რომ ავღანეთის მისიაში დიდი გამოცდილება მიიღო. Მისია დასრულდა, თუმცა მზადა მშვიდობა ნებისმიერ დროს დაიცვას. Ოთხჯერ ვიყავი ავღანეთის მისიაში, ბევრი გამოცდილება მივიღე. დასჭირდება და თუ იქნება ოდესმე ესეთი მისიები, საქართველოს დასჭირდება მივიღებ მონაწილეობას. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩემი მეუღლე მშვიდობით დაბრუნდა ავღანეთის მისიიდან, ასევე სიამხანაგები. მოულოდნელი იყო ეს ჩემი შვილის ჩამოსვლა, ძალიან გამეხარდა, ძალიან გახარებული ვარ. Არც კი ველოდებოდით ასე უცებ მოვიდო და ავღანეთიდან ქართული ქვედანაყოფების გამოსვლის პროცესი დაიწყო. დასავლეთ სარდლობის მესამე ქვეითი ბრიგადის ნაკრები ასეული პირველი ქვედანაყოფია, რომელიც ავღანეთის ისლამური რესპუბლიკიდან სამშობლოში დაბრუნდა. თავდაცვის ძალების დასავლეთ სარდლობის ასეული, რომელიც მონაწილეობდა ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში ნატოს მტკიცებ ხარდაჭერის მისიაში, დაასრულა მისია და დაბრუნდა საქართველოში. აღნიშნული ქვედანაყოფი მონაწილეობდა გერმანული კონტინგენტის შემადგენლობაში, რითაც განსაკუთრებული წვლილი შეიტანა საერთაშორისო უსაფრთხოებისა და სტაბილურობის განმტკიცების ოპერაციებში. ეს მისია ჩემთვის და ჩვენი ჯარისკაცებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან მივიღეთ დიდი გამოცდილება, როცა ყველა ქართველ სამხედრო მოსამსახურედ საქართველოში მშვიდობით დაბრუნებას. საერთაშორისო მისიიდან დაბრუნება ვაზიანში საზეიმოდ აღინიშნა. მისიის ღირსეულად და წარმატებით შესრულება თავდაცვის ძალების მინისტრმა ჯუანშერ ბურჭულაძემ და თავდაცვის ძალების მეთაურმა გიორგი მათიაშვილმა მიულოცეს. პატივი მიაგეს მისიაში დაღუპული სამხედროების ხსოვნასაც. სამხედრო მოსამსახურეებს სიტყვით გერმანიის ელჩმაც მიმართა. ნატოს უმაღლესი პირები ყოველთვის ხაზგასმით აღნიშნავენ ქართველი ჯარისკაცების პროფესიონალიზმს, ნიჭსა და თავდადებას. თქვენ ჩვენი ქვეყნის ღირსეული ელჩები ხართ და წარმატებით იცავთ საერთაშორისო მშვიდობას. თქვენ საქართველოს ერთგული ჯარისკაცები ხართ, რომლებიც სიცოცხლის ფასად ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, მის ფარგლებს გარეთ იცავთ და ჩვენი საზოგადოების უსაფრთხოებას უზრუნველყოფთ. აქვე მინდა ქედი მოვიხარო ჩვენი დაღუპული თანამებრძოლების მიმართ და პატივი მივაგო მათ ხსოვნას, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლის ფასად თავი შეწირა მსოფლიოში მშვიდობისა და უსაფრთხოების განმტკიცებას. საქართველომ ყველაზე ძლიერი წვლილი შეიტანა მტკიცემ ხარდაჭერის მისიაში თავისი თავდაცვის ძალებით. დაახლოებით 2000 ქართველი სამხედრო ჩართული იყო სწრაფი რეაგირების ძალებში. საერთო ჯამში კი 20000 სამხედრო მონაწილეობდა მტკიცემ ხარდაჭერის მისიაში. ეს იყო განსაკუთრებული ვალდებულება, რომელიც თქვენმა ქვეყანამ შეასრულა. მისიაში ღირსეულად მონაწილეობისთვის 11 სამხედრო მოსამსახურე სამშვიდობო ოპერაციებში მონაწილეობისათვის მედლებით დააჯილდოვეს. 2004 წლიდან დღემდე ავღანეთში განხორციელებულ მისიებში მონაწილეობა 20000-ზე მეტმა ქართველმა სამხედრო მოსამსახურემ მიიღო.